გესალმებით, ძირფასო მაყურებლებო და მსმენელებო. ვაგრძელებთ ჩვენს ტრადიციულ გადაცემათა ციკლს საქართველოს უახლესი ისტორია. ნება ვიმოძეთ დღევანდელ გადაცემაში. ტრადიციულად დაიწყო ჩვენი გადაცემა უწინარეს ყოვლისა საკანონმდებლო ორგანოს საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს უწყებებით. უწყებები 1991 წელი 10 ნომერი. ესე იგი ოქტომბრისთვის უწყებებს ვიხილავთ ახლა, განვიხილავთ და შემდეგ გადავალთ საკითხებზე, რომელიც გათვალისწინებული გვაქვს. საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ბრძანებულება 690 საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო ქონების მართვის კომიტეტის შექმნის შესახებ. პირველი, საქართველოს რესპუბლიკაში სახელმწიფო საწარმოთა პრივატიზების შესახებ ბრჭყალები დახურულია საქართველოს რესპუბლიკის 1991 წლის 9 აგვისტოს კანონის შესაბამისად შეიქმნა საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო ქონების მართვის კომიტეტი. ამავე კომიტეტს დაეკისრეს ანტიმონოპოლიური პოლიტიკისა და თავისუფალი მეწარმეობის მხარდაჭერი ღონისძიებების გატარება. მეორე, საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო ქონების მართვის კომიტეტის თავმჯდომარის მოვალეობის შეასრულოს საქართველოს რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ პირველ რიგში. მესამე, საქართველოს რესპუბლიკის მინისტრთა კაბინეტმა სახელმწიფო ქონების მართვის კომიტეტი განთავსებისა და მატერიალურ-ტექნიკური აღჭურვილობის საკითხი გადაწყვიტოს 10 დღის ვადაში. საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ვიად გამსახურდია თბილისი 1991 წელი 9 ოქტომბერი. შემდეგი გახლავთ ბრძანებულება. მე გიკითხავთ მხოლოდ სათაურს ამ ბრძანებულებისა. საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ბრძანებულება 707 საქართველოს რესპუბლიკის ეროვნული გვარდიის მთავარი სამმართველოს თანამდებობის პირთა დანიშნვის შესახებ. პირველი, დაინიშნონ ქვემოთ ჩამოთვლილი პირი ეროვნული გვარდიის მთავარი სამმართველოს, შემდეგ თანამდებობაზეა და ჩამონათვალი არის ხელსაწყოს საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ვიად გამსახურდია თბილისი 1991 წელი 23 ოქტომბერი. შემდეგი გახლავთ ბრძანებულება. საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ბრძანებულება 718 ზოგიერთი კატეგორიის არასრულ წონ შავდებულთა თვის სასჯელის შემსუბუქებისა და თავისუფლების აღკვეთის ადგილებიდან გათავისუფლების შესახებ. ჰუმანიზმის პრინციპებიდან გამომდინარე და იმის გათვალისწინებით, რომ ზოგიერთი კატეგორიის არასრულწლოვანი მსჯავრდებულს თავისუფლების აღკვეთის ადგილებში ყოფნა მისგან შეუწონელია, რომ რესპუბლიკაში შრომა აღმზრდელობით დაწესებულებები არ არსებობის გამო ამჟამად ირღვევა კანონის მოთხოვნები არასრულწლოვანთა მიერ სასჯელის მოხდის პირობების შესახებ ვადგენ. პირველი, გათავისუფლდნენ თავისუფლების აღკვეთის სახით სასჯელისაგან, აგრეთვე ისეთი სასჯელისაგან, რომელიც არ არის დაკავშირებული თავისუფლების აღკვეთასთან, საქართველოს რესპუბლიკის სასამართლოების მიერ მსჯავრდებულნი, ვისაც დანაშაულის ჩადენის დროისათვის არ შესრულებია 18 წელი. მეორე, წარმოებით შეწყდეს ყველა საგამოძიებო საქმე და სასამართლოებში განხილველი საქმეები დანაშაულთა გამო, რომლებიც ამ ბრძანებულებების ძალაში შესვლამდე ჩაიდენეს იმ პირებმა, რომლებსაც დანაშაულის ჩადენის დროისათვის არ შესრულებია 18 წელი. მესამე, სასჯელისაგან არ თავისუფლდებიან არასრულწლოვანები, რომლებიც თავისუფლებიან არასრულწლოვანები, რომლებსაც თავისუფლების აღკვეთა მიჯილი აქვთ 3 წელზე მეტი ვადის შემდეგი მძიმე დანაშაულებისათვის. ანი, სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ განსაკუთრებულ საშიშ დანაშაულის ჩადენისათვის საქართველოს რესპუბლიკის სისამართლის კოდექსის 65-73 მუხლები. ბანი, სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული შემდეგი სხვა დანიშნულების ჩადენისათვის ბანდიტიზმი, ფრჩხილები, გახსნილია მუხლი 78, დახურულია ფრჩხილები, მასობრივი არეულობა, მუხლი ესე ფრჩხილი, გახსნილია მუხლი 80,
მრჩილები დახურულია. განი პიროვნების სიცოცხლის ჯანმრთელობის თავისუფლებისა და ხისების წინააღმდეგ მიმართული შემდეგი დანაშაულის ჩადენისათვის განზრახველობა ჩადენილი დამამძიმებელ გარემოებაში ფრჩილები გახსნილია მუხლი 104 ფრჩილები დახურულია განზრახველობა მუხლი 105 ფრჩილები დახურულია სხეულის განზრახვის დაზიანება ფრჩილი გახსნილია მუხლი 110 ფრჩილები დახურულია გაუპატიურება დამამძიმებელ გარემოებაში ფრჩილი გახსნილია 117 მუხლის მეორე მესამე და მეოთხე ნაწილები ფრჩილი დახურულია ყაჩაღობა ფრჩილი გახსილია 96 და 152 მუხლები ფრჩილი დახურულია მილიციის მუშაკის ან სახალხო რაზმელის სიცოცხლის ხელყოფა ფრჩილი გახსილია 219 პირველი მუხლი ფრჩილი დახურულია დონი საზოგადოებრივი უშიშოებისა და საზოგადოებრივი წესრიგის წინააღმდეგ მიმართული შემდეგი დანაშაულისათვის ცეცხლსასროლი იარაღის აბრძოლო მასალის ან ფეთქებად ნივთიერებათა გატაცება ფრჩილი გახსნილია 240 მუხლი ფრჩილი დახურულია ნარკოტიკულ ნივთიერებათა უკანონო დამზადება შეძენა შენახვა გადაზიდვა გადაგზავნა ან გასაღება ნარკოტიკულ ნივთიერებათა გატაცება ნარკოტიკულ ნივთიერებათა ხმარებაზე დაყოლიება ფრჩილი გახსნილია 252 252 პირველი 252 მესამე მუხლები ენი რომლებსაც ადამიანის ჯილი ჰქონდა თავისუფლების აღკვეთა ამ ბრძანებულების მერვე მუხლის ანი და დე პუნქტებში დონი პუნქტებში ჩამოთვლილი დანაშაულისათვის მეოთხე გაუნახევრდეთ სასჯელის მოუხდელი ნაწილი იმ ჯარდებულებს რომლებსაც ამ ბრძანებულების მეორე მუხლში მესამე მუხლში მოაპატიეთ ჩამოთვლილი დანაშაულის ჩადენის დროისათვის არ შესრულებია 18 წელი. მეხუთე, ბრძანებულების შესრულება დაევალოთ საგამოძიებო საქმეზე, წინასწარი გამოძიების ორგანოებს, სასამართლოებში განუხილველ საქმეებზე, მათ შორის იმ საქმეებზე, რომლებიც განხილულია, მაგრამ დანარჩენი კანონიერ ძალაში არ შესულა აგრეთვე იმ ჯავდებულთა მიმართ, რომლებსაც საქართველოს რესპუბლიკის სისხლის სამართლის კოდექსის 46 და 47 პირველი მუხლების შესაბამისად სასჯელი შეეცვალათ რობითი მსჯავრდებით ან განაჩენის აღსრულება გადაედოთ სასამართლოებს მსჯავრდებულთა მიმართ რომლებსაც თავისუფლების აღკვეთის ადგილებში იმყოფებიან შინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანოებს მეექვსე ბრძანებულება ძალაშია გამოქვეყნებისთანავე საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ვიად გამსახურდია 1991 წლის 26 ოქტომბერი შემდეგი გახლავთ ბრძანებულება 723 წმინდა ნინოს ტაძართან და წმინდა სტეფანე ხირსელის მონასტერთან არსებული სასულიერო სასწავლებლისათვის სტატუსის მინიჭების შესახებ პირველი მიენიჭოთ ბოდბის ეპარქიის წმინდა ნინოს ტაძართან არსებულ დედათა სასულიერო სასწავლებელს და წმინდა სტეფანე ხისელის მონასტერთან არსებულ მამათა სასულიერო სასწავლებელს საშუალო სპეციალური სასწავლებლისა და ზოგად საგანმანათლებლო საშუალო სკოლის სტატუსი და აყვანილ იქნენ შესაბამის ჩამონათვალში მეორე ნება დაერთოს წმინდა ნინოს ტაძართან და წმინდა სტეფანე ხისელის მონასტერთან არსებულ სასულიერო სასწავლებლებს მიმდინარე წლიდან აწარმოონ მოსწავლეთა მიღება მესამე დაევალოს საქართველოს რესპუბლიკის მინისტრთა კაბინეტს 10 თვის ვადაში ბოდბის ეპარქიასთან შეთანხმებით განსაზღვროს წმინდა ნინოს ტაძართან და წმინდა სტეფანე ხისელის მონასტერთან არსებული სასულიერო სასწავლებლებში მისახელი ბი კონტინგენტი და სპეციალობები უზრუნველყოს სასულიერო სასწავლებლების სათანადო მატერიალურ ტექნიკური ბაზით საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ზვიად გამსახურდია ქალაქი თბილისი 1991 წლის 30 ოქტომბერი შემდეგი გახლავთ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დადგენილება 726 საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო ხელისუფლების წარმომადგენლობით ორგანოებში საქართველოს კომპარტიისაგან არჩეული დეპუტატების უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის შესახებ საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციის მეშვიდე მუხლისა და ჭრალები გახსნილია მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ ჭრალები დახურულია საქართველოს რესპუბლიკის 1991 წლის 10 აგვისტოს კანონის პირველი და მეათე მუხლების საფუძველზე საქართველოს რესპუბლიკის უზენაესმა სასამართლომ 1991 წლის 26 აგვისტოს
გადაწყვეტილებით საქართველოს რესპუბლიკაში აკრძალა საქართველოს კომპარტია და შეწყვიტა მისი როგორც ორგანიზაციის არსებობა და საქმიანობა, რითაც ფაქტობრივად გაუქმდა ამ პარტიის ლეგალიზება. Რეგისტრაცია და საარჩევნო რეგისტრაცია აქედან გამომდინარე უნდა შეწყდეს კომპარტიის ყოველგვარი პოლიტიკური საქმიანობა, რომლის ძირითადი ფორმაა სახელმწიფო ხელისუფლების წარმომადგენლობით ორგანოებში მოქალაქეთა ამ პოლიტიკური გაერთიანების საარჩევნო სიებით არჩეული დეპუტატების მოღვაწეობა. Საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ადგენს პირველი შეწყდეს საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო ხელისუფლების წარმომადგენლობით ორგანოებში. ჩილები გახსნილია საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა, ის უზენაესი საბჭო, არის ავტონომიური რესპუბლიკის უზენაესი საბჭო, საქართველოს რესპუბლიკის ქალაქების, რაიონების, ქალაქის, რაიონების, თემების, დაბების და სოფლების საკრებულოები. ფჩილები დახურულია საქართველოს კომპარტიის საარჩევნო სიებით. ფჩილი გახსნილია პროპორციული და მაჟორიტარული წესით. ფჩილი დახურულია არჩეული დეპუტატების უფლებამოსილება. მეორე, ეს დადგენილება ძალაშია მიღებისთანავე საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო, თბილისი 1411 წლის 8 ოქტომბერი. Შემდეგი გახლავთ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დადგენილება. 7:28 საქართველოს რესპუბლიკის ტელევიზიისა და რადიო მაუწყებლობის სახელმწიფო დეპარტამენტის მუშაობასთან დაკავშირებით უზენაესი საბჭოს კომისიის შექმნის შესახებ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ადგენს. საქართველოს რესპუბლიკის ტელევიზიისა და რადიო მაუწყებლობის სახელმწიფო დეპარტამენტის მუშაობასთან დაკავშირებით შეიქმნას უზენაესი საბჭოს კომისია. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო, ქალაქი თბილისი, 1411 წლის 8 ოქტომბერი. Შემდეგი გახლავთ დადგენილება საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დადგენილება 7:30 საქართველოს რესპუბლიკაში საბჭოთა კავშირის ჟურნალ-გაზეთების გავრცელებისა და ცენტრალური ტელევიზიის გადაცემების აღდგენის შესახებ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ადგენს. დაევალა საქართველოს რესპუბლიკის მინისტრთა კაბინეტს საქართველოს რესპუბლიკაში საბჭოთა კავშირის ჟურნალ-გაზეთების გავრცელებისა და ცენტრალური ტელევიზიის გადაცემების აღდგენა. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო, თბილისი, 1411 წლის 9 ოქტომბერი. Შემდეგი გახლავთ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დადგენილება 7:35 მოქალაქეთა ბრჭყალები გახსნილია მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ. ბრჭყალები დახურულია საქართველოს რესპუბლიკის 1411 წლის 10 აგვისტოს მიღებული კანონის მეოთხე და მეშვიდე მუხლების განმარტების თაობაზე. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ადგენს. პირველი, განმარტებულ იქნას, რომ მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ ბრჭყალები დახურულია საქართველოს რესპუბლიკის 1411 წლის 10 აგვისტოს კანონის შესაბამისად. ის პოლიტიკური გაერთიანებები, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს 1410 წლის 28 ოქტომბერს ჩატარებულ არჩევნებში, ვალდებულნი არიან მიიღონ ლეგალიზებული ან იურიდიულად პირად რეგისტრირებული პოლიტიკური გაერთიანების სტატუსი. პოლიტიკური გაერთიანება, რომელიც არ შეასრულებს ამ მოთხოვნებს, ვერ ისარგებლებს ზემოაღნიშნული კანონის მეცხრე მუხლით გათვალისწინებული უფლებით, ყავდეს თავისი წარმომადგენლების საარჩევნო კომისიაში. მეორე, დადგინდეს, რომ იმ პოლიტიკურმა ორგანოებმა, გაერთიანებებმა, უკაცრავად, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს 1410 წლის 28 ოქტომბრის არჩევნებში, ლეგალიზებული ან იურიდიულ პირად რეგისტრირებული პოლიტიკური გაერთიანების სტატუსი უნდა მიიღონ ამ დადგენილების მიღებიდან ორი თვის ვადაში. ეს დადგენილება ძალაშია გამოქვეყნებისთანავე საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო, ქალაქი თბილისი, 1411 წლის 9 ოქტომბერი. შემდეგი გახლავთ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დადგენილება
741 საქართველოს სახელმწიფო ქონების პრივატიზების ჩატარების ორგანიზაციულ ღონისძიებათა შესახებ. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ადგენს პირველი სახელმწიფო ქონების პრივატიზების ჩატარების ორგანიზაციულ ღონისძიებათა შესახებ. საქართველოს რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრის ინფორმაცია მიღებული იქნა ცნობად. მეორე დაევალა საქართველოს რესპუბლიკის მინისტრთა კაბინეტს ძროხლად და ორგანიზებულად განახორციელოს სახელმწიფო ქონების პრივატიზებასთან დაკავშირებული ღონისძიებები. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო თბილისი 1431 წლის 11 დეკემბერი. შემდეგი საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დადგენილება 742. ზამთრისათვის მომზადების თაობაზე საქართველოს რესპუბლიკის მინისტრთა კაბინეტის ანგარიშის გამო. Ну ეს თავის თავად ახლა როგორია მომზადებას და როგორ უნდა მოემზადონ, მე მგონი ეს დიდი თუგნებავთ, წაგი კითხავთ. Patara, magram, tagi kitkhavt, nu mere pretenzia aravis ar khonde sakartvelos respublikis uzenaesi sabcho adgens pirveli zamtisatvis vadebis taobaze sakartvelos respublikis ministra kabinetis angarishi migebuli ikna snobat. Meore, ministra kabinetma ganakhortsielos kmenditi zomebi dasakhul ghonisiebata autsilebeli shesrulebisatvis. Mesame abkhazetis avtonomiur respublikis darchanis avtonomiur respublikis ministra sabchoema respublikis saministroebma uqebema prefekturebma satsarmoebma organizatsiema gadamchveli zomebi miigon zamtis sezonis organiz ზებულა ჩატარებისა და ყველა სახის რესურსზე მკაცრი მომჭირნეობითი ხასიათის განხორციელებისათვის. მეოთხე, საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს წევრებმა ფართო ახსნა განმარტებითი მუშაობა ჩაატარონ მოსახლეობაში ყველა სახის რესურსების მომჭირნეობით ხარჯის დიდ სახელმწიფოებრივ და პოლიტიკურ მნიშვნელობაზე. Მეხუთე, საქართველოს რესპუბლიკის ტელევიზიის და რადიო მაუწყებლობის სახელმწიფო დეპარტამენტმა პრესამ მნიშვნელოვანი ყურადღება დაუთმო აღნიშნული საკითხის გაშუქება. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ქალაქი თბილისი 1431 წლის 11 ოქტომბერი. შემდეგი გახლავთ. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დადგენილება 743 მიწისძვრის დაზარალებულ რაიონებში კაპიტალურ დაბანდებათა 1991 წლის საბიუჯეტო ასიგნებების გადიდების შესახებ. ამასთან დაკავშირებით, რომ მიმდინარე წლის უკანასკნელ პერიოდში სისტემატურად იზრდება მომწოდებელთისაგან მიღებული საშენი მასალებისა და ნედლეულის ღირებულება, ხოლო მიწისძვრის დაზარალებულ რაიონებში დაუშვებელია საბინაო და სხვა ობიექტების აღდგენის სამუშაოების მოცულობითი შეზღუდვა, მხოლოდ საქართველოს რესპუბლიკის 1431 სახელმწიფო ბიუჯეტით გათვალისწინებული ასიგნებების ოდენობით საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ადგენს დაკმაყოფილ და საქართველოს რესპუბლიკის მინისტრთა კაბინეტის თხოვნა მიწისძვრის დაზარალებულ რაიონებში კაპიტალურ დაბანებათა 1431 წლის საბიუჯეტო ასიგნებების 200 მილიონი მანეთით გადიდების შესახებ. საქართველოს რესპუბლიკის ბიუჯეტის დეფიციტის შესაბამისი გადიდების ხარჯზე საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო 1431 ქალაქი თბილისი 1431 წლის 11 ოქტომბერი. შემდეგი გახლავთ. საქართველოს რესპუბლიკის კანონი 748 ამინისტრის შესახებ. ჰუმანიზმის პრინციპებიდან გამომდინარე და იმის გათვალისწინებით, რომ ზოგიერთი კატეგორიის არასრულწლოვანი მჯდარდებულის თავისუფლების აღკვეთის ადგილებში ყოფნა მიზან შეუწონელია და რომ რესპუბლიკაში შრომაღრდელობითი დაწესებულების არარსებობის გამომჟავად ირღვევა კანონი, მოთხოვნები არასრულწლოვანთა მიერ სასჯელის მოხდის პირობების შესახებ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ადგენს. პირველი, გათავისუფლდნენ თავისუფლების აღკვეთის სახით სასჯელისაგან, აგრეთვე ისეთი სასჯელისაგან, რომლებიც არ არის დაკავშირებული თავისუფლების აღკვეთასთან. საქართველოს რესპუბლიკის სასამართლოების მიერ მსჯავრდებულნი, ვისაც დანაშაულის ჩადენის დროისათვის არ შესრულებია 18 წელი. მეორე, შეწყდეს ყველა საგამოძიებულ საქმის წარმოება და სასამართლოებში განხილველი საქმეები დანაშაულის გამო, რომლებიც 1431 წლის 29 ოქტომბრამდე ჩაიდინეს იმ პირებმა, რომლებსაც დანაშაულის ჩადენის დროისათვის არ შესრულებია 18 წელი და ვიზედაც ვრცელდება სასჯელისაგან გათავისუფლება ამ კანონის მიხედვით. მესამე, სასჯელისაგან არ თავისუფლებიან არასრულწლოვანები, რომლებიც თავისუფლების აქვეთა მისილი აქვთ 3 წელზე მეტი ვადით. შემდეგი, მძიმე დანაშაულისათვის ანი სახელმწიფო წინააღმდეგ მიმართული განსაკუთრების საშიში დანაშაულის ჩადენისათვის საქართველოს რესპუბლიკის სამართლის კოდექსის 65-73 მუხლები, ბანი საქართველოს წინააღმდეგ მიმართული შემდეგი სხვა დანაშაულის ჩადენისათვის ბანდიტიზმი მუხლი 78, მასობრივი არეულობა მუხლი 80, განი პიროვნების სიცოცხლის, ჯანმრთელობის, თავისუფლების,
მოსახლეობის ღირსების წინააღმდეგ მიმართული შემდეგი დანაშაულის ჩადენისათვის განზრახველობა ჩადენილი დამამძიმებელ გარემოებაში მუხლი 104 განზრახ განზრახველობა მუხლი 105 სხეულის განზრახვის დაზიანება მუხლი 110 გაუპატიურება დამამძიმებელ გარემოებაში 117 მუხლი მეორე მესამე მეოთხე ნაწილები აჩაღობა 96 152 მუხლები მილიციის მუშაკის ან სახალხო რაზმელის სიცოცხლის ხელყოფა 209 პირველი მუხლი დონის საზოგადოებრივი შიშვებისა და საზოგადოებრივი წესის წინააღმდეგ მიმართული შემდეგი დანაშაულისათვის ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის ან ფეთქებადი ნივთიერებათა და გატაცება 240 მუხლი ნარკოტიკულ ნივთიერებათა უკანონო დამზადება შეძენა შენახვა გადაზიდვა გადაგზავნა ან გასაღება ნარკოტიკულ ნივთიერებათა გატაცება ნარკოტიკულ ნივთიერებათა ხმარებაზე დაყოლიება 252 მუხლი 252 პირველი 252 მესამე მუხლი ენი რომლებსაც ადამიანის ჩილი ჰქონდა თავისუფლების აღკვეთა ამ ბრძანებულების მესამე მუხლის ანი და დონი პუნქტებში ჩამოთვლილი დანაშაულისათვის მეოთხე გაუხანგრძლივდა საშენის მოუხდელი ნაწილი იმ მსჯავრდებულებს რომლებმაც ამ კანონის მესამე მუხლის ჩამოთვლილი დანაშაულის ჩადენის დროისათვის არ შესრულებიათ 18 წელი მეხუთე ამ კანონის შესრულება დაევალა საგამომძიებო საქმეებზე წინასწარ გამოძიების ორგანოებს სასამართლოებში განხილულ საქმეებზე მათ შორის იმ საქმეებზე რომლებიც განხილულია მაგრამ განაჩენი კანონიერ ძალაში არ შესულა აგრეთვე იმ მსჯავრდებულთა მიმართ რომლებსაც საქართველოს რესპუბლიკის სისხლის სამართლის კოდექსის 56-57 პირველი მუხლების შესამამისად საშელი შესვალად პირობით მსჯავრდებით ან განაჩენის აღსრულება გადაედოთ სასამართლოების მსჯავრდებულთა მიმართ, რომლებიც თავისუფლების აღკვეთის ადგილებში იმყოფებიან შინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანოებში. მე-6 კანონი ძალაში 1991 წლის 29 ოქტომბრიდან საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ზვიად გამსახურდია. თბილისი 1991 30 ოქტომბერი. თქვენ დადგენილება მოისმინეთ ამ დაგვარი, მაგრამ ზვიად გამსახურდიამ კიდე დამატებითი ცვლილებები შეიტანა აი ამ კანონში. ის იყო დადგენილება, ეს კი გახლავთ კანონი, რომელიც პრეზიდენტმა უნდა განიხილოს და დაამოწმოს და შეიტანოს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი შესწორებები და დამატებები. ასე რომ ეს მსგავსი ამისი წაკითხული იქნა, მაგრამ აუცილებელი იყო, ვინაიდან ერთი ეკუთვნის უზენაეს საბჭოს, მეორე ეკუთვნის პრეზიდენტს. შემდეგი საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს დადგენილება 753 თბილისის მეტროპოლიტენისათვის ვაგონების შესაძენა საბიუჯეტო ასიგნებათა გამოყოფის შესახებ. იმასთან დაკავშირებით, რომ თბილისის მეტროპოლიტენის სავაგონო პარკის მნიშვნელოვანი ნაწილი ფიზიკურად და მორალურად ამორტიზებულია, ვერ უპასუხებს ტექნიკურ საექსპლუატაციო და უსაფრთხოების მოთხოვნებს, საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭო ადგენს. დაკმაყოფილდა საქართველოს რესპუბლიკის მინისტრთა კაბინეტის თხოვნა თბილისის მეტროპოლიტენისათვის ვაგონების შესაძენად საქართველოს რესპუბლიკური ბიუჯეტიდან 11.740.000 მანეთის გამოყოფის შესახებ. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო თბილისი 1991 წლის 31 ოქტომბერი. შემდეგი გახლავთ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დადგენილება 754 საქართველოს სამოქალაქო ავიაციისათვის სამგზავრო თვითმფრინავების შესაძენად საბიუჯეტო ასიგნებათა გამოყოფის შესახებ. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ადგენს. დაკმაყოფილდა საქართველოს რესპუბლიკის მინისტრთა კაბინეტის საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სამართლოსათვის სამგზავრო თვითმფრინავების შესაძენად საქართველოს რესპუბლიკის ბიუჯეტიდან 259.600 მანეთის გამოყოფის შესახებ. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო თბილისი 1991 წლის 31 ოქტომბერი. შემდეგი გახლავთ დადგენილება საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დადგენილება 759 თოფურია საქართველოს რესპუბლიკის ეროვნული ბანკის პრეზიდენტის დანიშნვის შესახებ. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო თბილისი 1991 წლის 31 ოქტომბერი. შემდეგი გახლავთ უზენაესი საბჭოს დადგენილება 760 ბინების პრივატიზაციების შესახებ. საქართველოს რესპუბლიკის კანონის პირველი მოსმენით მიღების თაობაზე საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ადგენს. ჭალები გახსნილია ბინების პრივატიზების შესახებ. ჭალები დახურულია საქართველოს რესპუბლიკის კანონი მიღებული იქნას პირველი მოსმენი. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო თბილისი 1991 წლის 1 ნოემბერი. შემდეგი გახლავთ დადგენილება
საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დადგენილება 769 საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის საქმიანობის უზრუნველყოფის მომსახურებისა და დაცვის შესახებ. საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის უფლებამოსილებათა ეფექტიანი განხორციელების მიზნით საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ადგენს: პირველი, განისაზოს საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის შემდეგი სახელმწიფო უზრუნველყოფა და მომსახურება. ხელფასი თვეში 4000 მანეთის ოდენობით. საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის პოსტზე ოფნის პერიოდში სასამსახურო ბინა თბილისში და ორი აგარაკი. სპეციალურად აღჭურვილი თვითმფრინავი და ვერტმფრენი. სპეციალური დანიშნულების ჯავშნიანი საავტომობილო ტრანსპორტი. დაცვა, რაც ეკისრება პრეზიდენტის დაცვის სამსახურს. ქვეყნის შიგნით და საზღვარგარეთ ყოფნის დროს წარმომადგენლობითი მიზნებისათვის გაწეული ხარჯები ანაზღაურდება საზოგადოდ მიღებული საერთაშორისო ნორმების ფარგლებში საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო ბიუჯეტიდან. შემდეგი, მეორე, საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის მეუღლისა და ოჯახის დაცვისა და სატრანსპორტო მომსახურების უზრუნველყოფა პრეზიდენტის დაცვის სამსახურს. მესამე, საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის გადადგომის შემდეგ 70 უწესდება პენსია თვეში 2400 მანეთის ოდენობით, ეძლევა სახელმწიფო აგარაკი საჭირო მომსახურებით, დაცვით, სატრანსპორტო უზრუნველყოფით. მეოთხე, საქართველოს რესპუბლიკის მინისტრთა კაბინეტმა 1991 წლიდან საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო ბიუჯეტში გაითვალისწინოს სპეციალური მუხლი, რომელიც ეხება საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის საქმიანობის დაფინანსებას. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო, თბილისი, 1991 წელი 1 ნოემბერი. ამასთან დაკავშირებით მე მინდა ჩემი კომენტარი დაურთო ამ დადგენილებას. ეს დადგენილება მიღებული იქნა მას შემდეგ, როდესაც საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებს უკვე გამოცხადებული ჰქონდათ დამოუკიდებლობა და მათ დიდი ხნის ადრე ჰქონდათ მიღებული ეს დადგენილება პრეზიდენტის საერთოდ უზრუნველყოფასთან დაკავშირებით, მისი სიცოცხლისა და მისი ასევე, ესე იგი, ბინითა თუ ტრანსპორტის საშუალებებით, სატრანსპორტო საშუალებებით. მაგრამ უნდა მოგახსენოთ, რომ საქართველოში ყველაზე გვიან შესულდა ეს, ვინაიდან ზიად გამსახურდია კატეგორიული წინააღმდეგი იყო თვითონ აი ამ დადგენილების მიღებისა. მაგრამ ეს დადგენილება ნამდვილად შემიძლია განაცხადო, რომ ფორმალურ ხასიათს ატარებდა, მიუხედავად იმისა, რომ აქ წერია ბინა ორი აგარაკი. ჩვენ არავითარი ბინა არ მიგვიღია. ჩვენ ცხოვრობდით მამისეულ სახლში, კონსტანტინე გამსახურდიას მემორიალურ სახლში ცხოვრობდით. ჩვენ არავითარი ორი აგარაკი არ მიგვიღია. ამაზე ლაპარაკი საუბარი ზედმეტია. ერთი აგარაკი ქონდა წნეთში, მაგრამ შევედით ჩვენ ძალიან გვიან, მოგვიანებით და იქ სულ როდვე ანგარიშოთ დაახლოებით ალბათ ორი თვე თუ ვისარგებლეთ ამით. და ზვიად გამსახურდიას მეორე აგარაკზე რო სთხოვეს, რომ ეს უნდა ყოფილიყო შავი ზღვის სანაპიროზე, მან უარი განაცხადა, ვინაიდან შავი ზღვის სანაპიროზე მე მაქვს მამისეული აგარაკი ბიჭვინთაში, კერძოდ სოფელ ლიძავაში და მე ზედმეტად მიმაჩნია თანხების გაღება სახელმწიფო ბიუჯეტიდან. აი ასეთი გახდა ზვიად. და რაც შეეხება თვითფრინავს და ვერტმფრენს, ეს ისეთი ზღაპარია, როგორი ზღაპრებიც ჩვენ ბავშვებისას მოგვისვენია, მაგრამ ზოგიერთ ზღაპარში ნამდვილად სინამდვილე არის ასახული, რომელიც სამომავლოდ ძალიან ბევრს გამოადგება. მაგრამ ეს იყო ნამდვილად, იმიტომ რომ არავითარი თვითფრინავით არ ყოფილა უზრუნველყოფილი პრეზიდენტი, როდესაც იგი მიფრინავდა. ჩვეულებრივი სამოქალაქო თვითფრინავი აგენმე თქვენ იმიტომ წავიკითხე ასიგნებათა გამოყოფის თაობაზე, რომ თვითფრინავების ნაკლებობა ქონდა, კომუნისტებმა საერთოდ გაანადგურეს და მიიტაცეს ყველაფერი და თორდია პანტიკო, თორდია, რომელიც ბრძანდებოდა იქ 31 საავიაციო ქარხანაში, საერთოდ ძალიან აქტიურად შეუდგა იმის მოშლა დანგრევას და გაფუჭებას, ასე რომ ეს მოშლი თვითფრინავით საერთოდ ის რიგითი მოქალაქეების მგზავრობა არ შეიძლებოდა. თორე რაც შეეხება პრეზიდენტის მოქალაქეა და რიგითი მოქალაქეა და იგივე უფლებები აქვს სიცოცხლის და გადამეტებული უფლებები არავის არ აქვს გადაჭარბებული. ასე რომ არავითარი საკუთებაში ვერტფრენი. ზიად გამსახურდია სულ რამოდენიმეჯერ მიწისძვრის დაზარალებულ რაიონებში, კერძოდ რაჭასა და საჩხერეში, დროის მოგების მიზნით მიფრინავდა ისეთი ვერტფრენით, რომელიც მართლა სამარცხინო
იყო და ბევრჯერ ძალიან მძიმე შემთხვევას ჰქონდა ადგილი. აქედან გამომდინარე მე მინდა ხაზი გაუსა ყოველივე მას, რომ ეს ყველაფერი დატაცებულ იქნა კიტოვან სიგუას მიერ, ვითომ იმისათვის, რომ მათ და კომუნისტები, რასაკვირველია, ეს ნომენკლატურის წარმომადგენლები, რომლებიც სადაც უკვე მიზნად ჰქონდა დასახული მიტაცება სახელმწიფო ქონებისა და რაც მიიტაცეს, მე მგონი დღეს ყველასთვის სახეზია საქართველოში არსებული მდგომარეობა. ასე რომ აი აქ ჩამონათვალიდან ფაქტობრივად არაფერი არ შესრულებულა და არც დღეს არ სრულდება. დღესაც პრეზიდენტის ოჯახი უბინაოდ და უსახლკაროდ გახლავთ და რომელ აგარაკებზია ლაპარაკი, რაც შენი იყო ისიც წაგვართვეს და სამჯერ გაგვიყიდეს და ეხლა ვინც იყიდა მათი გვარებიც ვიცი და ვინც გაყიდა მათი გვარებიც ვიცი. ასე რომ აქ უკვე ეს კანონი კანონად კირჩება და მეთუმეტე საერთაშორისო კანონების გათვალისწინებით ყველა პრეზიდენტის ოჯახი და ყველა პრეზიდენტი უზრუნველყოფილი არის, მაგრამ თურმე უნდა იყო დამტაცებელი, უნდა იყო ყარჩაღი, უნდა იყო ავაძაკი, არ უნდა გიყვარდეს ის სახელმწიფო, რომელ სახელმწიფოსაც შიც შენ არჩეული ხარ და ზვიად გამსახურდი აირჩიეს საქართველოს მოსახლეობამ და არა ვიღაც პიროვნებ მილიარდერებმა, არ დაუძახსახელებიათ ზვიად გამსახურდიას კანდიდატურა და არც რევოლუციები მოუწყიათ იმისათვის, რომ ესა თუ ის პიროვნება ჩამოეყანათ და დაედოთ საქართველოში. მე ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ ჩემთვის ისინი ნამდვილად უსულო საგნებად ითვლებიან, ის რომელიც ბოროტ ძალად მოდის შენსკენ, ის ნამდვილად არ არის სულიერი არსება, იმიტომ რომ ბოროტება არის მძიმე დანაშაული და მძიმე დანაშაულის ჩამდეს მე ნამდვილად ცოცხალ არსებას არ მივაკუთვნე. მე და ის რატომ უნდა ვიყოთ ერთ დონეზე განხილული, ნამდვილად არ შეიძლება და რიგითი ჩვეულებრივი მოქალაქეები, რომელიც თავისი ქვეყნის ბედნიერ ებისა და სიკეთისთვის იბრძვიან. აი ეს შემი განმარტება მიიღეთ იმისათვის, რომ რაღაც მოარული ჭორები რო დადის და ავრცელებენ, თქვენ შეგიძლიათ გადაამოწოთ ყველანაირად. ის კი არა, პრეზიდენტის ოჯახს არ აქვს სამედიცინო პოლისი და რაზე ვილაპარაკოთ სხვა დანარჩენზე შევწყვიტოთ ყველაფერზე საუბარი. რაზეა ლაპარაკი? შემდეგი: მიმართვა საქართველოს მოსახლეობას 7:70. ამაწის 5 ოქტომბერს მუშაობა დაიწყო საქართველოს რესპუბლიკის პირველი მოწვევის უზენაეს საბჭოს მეორე სესიის საგანგებო სხდომა. მასში მონაწილეობა უზენაეს საბჭოში არსებული ყველა მონაწილეობს უზენაეს საბჭოში არსებული ყველა ფრაქცია. მიუხედავად დაძაბული ვითარებისა, გამოიკვეთა კეთილინება, რომელიც შეიძლება გახდეს ურთიერთ შეთანხმებისა და მდგომარეობის პოლიტიკური საშუალებებით განუხდის საფუძველი. უზენაეს საბჭო მოუწოდებს საქართველოს ყველა მოქალაქეს გამოიჩინოს პასუხისმგებლობის გრძნობა და თავი შეიკავოს ყოველგვარი ძალისმიერი მოქმედებისაგან. იგი მიმართა საქართველოს მთელ მოსახლეობას განიმსჯელოს ერთიანობისა და მშვიდობის ინტერესებით. ეროვნული თანხმობის მიღწევა დღეს მხოლოდ ერთობლივი ძალისხმევით არის შესაძლებელი. საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს ყველა ფრაქცია, ყოველი დეპუტატი გამოთქვა სრულ მზადყოფნას. ყველაფერი იღონოს საქართველოში შექმნილი უმძიმესი პოლიტიკური მდგომარეობის მოწესრიგებისა და ეროვნული შერიგებისათვის სამშობლოში მშვიდობიანობის დასამკვიდრებლად. უზენაესი საბჭოს სხდომაზე იმსჯელ საქართველოში შექმნილ რთულ ვითარებაზე, მასობრივ ინფორმაციის საშუალებათა მუშაობაზე, პატიმართა თაობაზე. საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს საგანგებო სხდომა მუშაობას განაგრძობს. მიმართა მიღებული ერთხმად საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭო თბილისი 1991 წლის 5 ოქტომბერი 7:71 მანიფესტაციის ორგანიზატორებსა და მონაწილეებს. სარიშვილის წერილის პასუხად მოგმართავთ, რომ შექმნილი დაძაბულ ვითარებაში თავი შევიკავოთ პარლამენტთან მანიფესტაციის მოწყობისაგან. მით უფრო რომ გვაქვს სამწუხარო მაგალითი თუ რა მოყვა ადამიანთა მრავალრიცხოვანი ჯგუფების პირისპირ დადგომას. შეგახსენებთ, რომ სწორედ აღნიშნულ დაპირისპირებაზე უარის თქმა უკანასკნელ დღეებში დადების შედეგები გამოიღო და ქალაქში შიმსივრცე დაისადგურა. თავად გაითვალისწინოს ზემოაღნიშნული და ნუშექმნი დაპირისპირებას ახალ პრეცედენტს, რათა ყოველივე ამას არ მოყვეს გაუთვალისწინებელი შედეგები. საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭო თბილისი 1991 წლის 8 ოქტომბერი. სარიშვილი ეს დაუოკებელი ის პუჩისტი ყველა პერიოდისა. ეს მე არ გულისხმობ ახლა იმათ, ვის შევარდნაძისთან ერთად
Tabzan debuta da tunde tremandel dres. Xelshe uxeblobit sargebobs da iseti kavshirebi aks. Romeli kavshirebits tsxebistis meughebelia da sarto meughebeli ki ara danashaulebrivi kavshirebi aks. Magam es amaze aravin arsaobrobs da pirikit. Interviuze ibeshteba qela gazetshi. Ეს არის ზუსტად მინიშნება იმისაკენ, რომ იყევით აი ამის გზას და მორჩედით ამ თავთან. Rezoluția 772. Khalak Tbilisi da Respublikis sva regionebshi shegmili sazogadoebri politikuri vitarebis ganxilis shedegat Sakartvelos Respublikis uzenes sabcho aghnishnas. Vinaidan Sakartvelshi adgili aks kanonieri khelisuglobis zaladobit damkhobis delobas, romelis gamoikhata sitqier moçodebebsa da Sakartvelos sazogadoebis tsagezebis, sakhmtsipo datsesebulebebze sheiaragbuli tavdasmebit, rasats moqo adamianta mtsvepli da materialuri zarali. Vinaidan 1991 წლის 4-5 oktobers ganxortselda ramdenime sheiarag Rebuli. Თავდასხმა პარლამენტის შენობაზე, რაც წარმოადგენდა ზემოაღნიშნული მიზნის პრაქტიკული განხორციელებისათვის გადადგმულ ნაბიჯს და ამ ფაქტებს და მოვლენებს საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო აფასებს როგორც სახელმწიფო გადატრიალების მცდელობას, ამასთანავე მძიმე საზოგადოებრივი პოლიტიკური მდგომარეობის მოწესრიგების, სამოქალაქო მშვიდობისა და მართლმსაჯულის აღდგენის მიზნით საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო მხარს უჭერს პრეზიდენტის 1991 წლის 30 სექტემბრის ბრძანებულებით დადასტურებული გარანტიებსა და კეთილინების საფუძველზე მიიჩნევს კანონიერი ხელისუფლების საწინააღმდეგო აქციების ორგანიზატორთა და მონაწილეთა მიმართ, თუ ისინი ხელს აიღებენ კანონ საწინააღმდეგო მოქმედებაზე და გააკეთებენ პოლიტიკური ლოიალობის გამომხატველ განცხადებებს, არ იქნება გამოყენებული სისის სამართლის კანონით გათვალისწინებული ზომები. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო კატეგორიულად გმობს არსებულ კანონიერი ხელისუფლების ძალადობით დამხობას, თუ შეცვლის ყოველგვარ გამოვლენას და პოლიტიკურ მიზანდასახულობათა პრაქტიკული რეალიზაციის ერთადერთ დემოკრატიულ საშუალებად მიიჩნევს მხოლოდ კონსტიტუციითა და მოქმედი კანონმდებლობით გარანტირებულ უფლებების გამოყენებას. უზენაესი საბჭოს მიაჩნია, რომ უნდა შეიქმნას საპარლამენტო კომისია, რომელიც გამოიკვლევს აღნიშნულ მოვლენებს და მშვიდობიანად მოაგვარებს წარმოქმნილ კონფლიქტს. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო, თბილისი, 1991 წლის 8 ოქტომბერი. დეკლარაცია 773. ერთი წლის წინათ საქართველოს მოსახლეობამ დემოკრატიული წესით აირჩია ქვეყნის საკანონმდებლო ორგანო. უზენაესი საბჭო თავისი ფუნქციონირების ხანმოკლე პერიოდში რესპუბლიკის პარლამენტში ეს განუწყვეტელი წინააღმდეგობებისა და კრიზისული მოვლენების პირობებში უხდებოდა მუშაობა. ცენტრის მიერ მოწყობილი ბლოკადა და სტიქიური უბედურებები, ძველი სოციალურ-ეკონომიკური სტრუქტურების რღვევა, ამასთან დაკავშირებული მრავალრიცხოვანი პრობლემები და ცალკეული ხარვეზები სისტემატურად აფერხებდნენ ცხოვრების ნორმალურ მაჯისცემას. ყოველივე ამანსა დღეისოდ მეტად მძიმე ხასიათი მიიღო. ჯერუნათ აფასებს და საქართველოში ამჟამად შექმნილ რთულ საზოგადოებრივ პოლიტიკურ მდგომარეობას გრძნობს და თავის ნოხსე თავის მაღალ პასუხისგებლობას ერისა და ისტორიის წინაშე ქვეყნის მოსახლეობის ნდობით აღჭურვილი და მისი ნების გამომხატველი საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო აცხადებს, რომ პირველი სრულად განახორციელებს თავისუფლებამოსილებას და ყოველმხრივ დაიცავს ადამიანის უფლებებს და თავისუფლებებს. ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება პრესისა და სიტყვის თავისუფლების დამკვიდრება. მეორე, უზრუნველყოფს თავისუფალი მეწარმეობის განვითარებასა და კერძო საკუთრების დამკვიდრებას. მესამე, დააჩქარებს აგრარული რეფორმების გატარებასა და მატერიალური ფასეულობების პრივატიზების პროცესს, რაც თავის მხრივ ცხოვრების თავისუფალი წესის დამკვიდრების საფუძველი გახდება. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო თენიანდა გიზრუნებს სამოქალაქო მშვიდობის დამყარებისათვის შექმნილი დაძაბულობის განუხდისაც და ამ მცდელობაში უპირატესობა პოლიტიკური დიალოგის ფორმას მიანიჭებს. ამიტომ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო მუდამ მზად იქნება ფართოდ გაუხსნას კარი ოპოზიციურ აზრს და ესა თუ ის გადაწყვეტილება მასთან შეჯერების საფუძველზე მიიღოს. მეოთხე, მხარს უჭერს რა რესპუბლიკის პრეზიდენტს, მასთან ერთად განუხრელად დაიცავს საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციას, მოქმედ კანონმდებლობასა და მათ უზენაესობას. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო აღიარებს და თავის რიგებში ფრაქციულ პრინციპებზე გაერთიანებული ჯგუფების უფლებებს, აცხადებს, რომ გაგებით მოეკიდება უმცირესობის თვალსაზრისით და არ დაუშვებს დემოკრატიის პრინციპთა ხელყოფას. უზენაესი საბჭო მიიჩნევს, რომ საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის პროცესი ქვეყნის ცხოვრების გლობალურ დემოკრატიზაციას უნდა დაეფუძნოს. ამ მიზნის მისაღწევად საჭიროა ეროვნული თანხმობის დამკვიდრება და სამოქალაქო მშვიდობის აღდგენა, რისკენაც პარლამენტი რესპუბლიკის მთელ მოსახლეობას დაბეჯითებით მოუწოდებს. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო, თბილისი, 1991, 8 ოქტომბერი. შემდეგი გახლავთ 774. უზბეკეთის რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს პატივცემულო დეპუტატებო საქართველოს
Respublikis უზენაესი საბჭომ მთელი საქართველო მიესალმება უზბეკი ხალხის ბრძოლას თავისუფლებისა და დემოკრატიისათვის, რომელიც 1991 წლის 1 სექტემბერს უზბეკეთის რესპუბლიკის სახელმწიფო დამოუკიდებლობის გამოცხადებით დაგვირგვინდა. Საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ცნობს უზბეკეთის რესპუბლიკას დამოუკიდებელ სუვერენულ სახელმწიფოდ, საერთაშორისო სამართლის სრულუფლებიან სუბიექტად და გამოხატავს ზრუნვას უზბეკეთის ხელისუფლებასთან ნებისმიერ დროს დაიწყოს მოლაპარაკება ორ სახელმწიფო შორის დიპლომატიური ურთიერთობის დამყარების თაობაზე. საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტი, საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო, თბილისი, 1991 წლის 9 ოქტომბერი. Შემდეგი გახლავთ 767 მისაღმერთებულება სომხეთის რესპუბლიკის პრეზიდენტ ბატონ ლევან ტერპეტროსიანს, ბატონო პრეზიდენტო, მიიღეთ გულითადი მილოცვა სომხეთის რესპუბლიკის პრეზიდენტად თქვენ არჩევასთან დაკავშირებით. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი მოღვაწეობა ამ მაღალ პოსტზე აღინიშნება თქვენი ხალხის ახალი წარმატებები დემოკრატიულ საზოგადოების ჩამოყალიბებისა და სუვერენული სახელმწიფოს შექმნაში, აგრეთვე სომხეთსა და საქართველოს შორის მეგობრული სახელმწიფოთა შორის ურთიერთობისა და თანამშრომლობის განმტკიცებით. იმეც გამოთქვათ, რომ პირდაპირ ღია პოლიტიკური დიალოგის მეშვეობით ურთიერთგაგება ჩვენს ქვეყნებს შორის თანამედროვეების ძირეულ პრობლემასთან დაკავშირებით კიდე უფრო გაღრმავდება, რაც უფრო მნიშვნელოვან როლს შეასრულებს ამიერკავკასიაში უშიშროებისა და სტაბილურობის ამ რეგიონში მოსახლე ყველა ხალხის მშვიდობიან მომავლის უზრუნველყოფაში. გისურვებთ თქვენ, ბატონო პრეზიდენტო, ჯანმრთელობასა და წარმატებებს, სომეხ ხალხს კი ხეთილთვობას და აყვავებას. საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ვიად გამსახურდია. თბილისი, 1991 წლის 20 ოქტომბერი, 7:78 მისაღმერთებულება საბჭოთა კავშირის პრეზიდენტ ბატონ მიხეილ გორბაჩოვს. პატრიციულ ბატონო პრეზიდენტო, როგორც თქვენც ცნობილი, 1991 წლის 31 მარტს გამართულმა რეფერენდუმმა გამოავლინა ქართველი ხალხის ერთგულსულოვანი ნება, აღადგინა საქართველოს დამოუკიდებლობა, რომელიც 1918 წლის 26 მაისს გამოცხადდა და შემდეგ იურიდიულად განმტკიცდა საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს 1991 წლის 9 აპრილის იურიდიული ისტორიული აქტით. ეყრდნობა ხალხის ნებასა და საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო ხელისუფლების უმაღლესი ორგანოს გადაწყვეტილებას. მოგმართავთ თქვენ და ვიმედოვნებ, რომ საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა ცნობენ საბჭოთა კავშირის პრეზიდენტი, საბჭოთა კავშირის სახელმწიფო საბჭო და ჩვენს ქვეყნებს შორის დამყარდება დიპლომატიური ურთიერთობა. გულწრფელი პატივისცემით საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია. თბილისი, 91 წელი, 29 ოქტომბერი. ასე დასრულდა უწებები, ოქტომბრისთვის უწებები. ჩვენ გადაცემას გავაგრძელებთ, შევხვდებით მომავალ გადაცემაზე. მადლობა ყურადღებისათვის, კარგად ჯანდებოდეთ, ნახვამდის.